პირველ რიგში Ctrl J-ის მეშვეობით ვაკეთებ კოპირებას background-ის და გვაქვს ახალი ლეიერი. ამ ახალ ლეიერზე ნიშნავთ თმას. შემდეგ ლეიერს ვადებთ ნიღაბს. გადავდივართ ლეიერის პუნქტზე და აქ ვირჩევთ New Fill Layer, სადაც ვირჩევთ Solid Colors. აქ ვირჩევთ სასურველ ფერს. ვაჭერთ Alt Relax კლავიატურაზე, ვაფიქსირებთ, არ უშვებთ ხელს. შემდეგ მივდივართ აი აქ საზღვარზე Layer-ის და Color Fill-ის და მაუსის მარცხენა ღილაკზე დაჭერით ვაკლიპინგებთ. შემდეგ ამ პუნქტზე ვცვლით და ვაყენებთ soft lights. ასევე აქედან შეგვიძლია თმის ფერის ცვლილება. ასევე ფერის ნაცვლად შეგვიძლია დავადოთ gradient-ი. აქედან შევდივართ gradient overlays. იყოს მაგალითად ესეთი ფერი. და აქ დავუწევთ opacity-ს. ისევ soft light-ზე დავაყენებთ.